Adică, adică de counter grafica și eu ritivis asa după graficul ca am să hulăbar să o sfame rastru, nu uita vectorul grafica. Ziltat, că am scoabari, principii, rogorți ari să ați obiți, dar are și să-ți lăbăba să-ți lăbă. Rogorți, counter să-i grani, x ala de scoabă, certi de x ca șerpeba, imena e liaris, cuat rastru grafica, reaulat de scotori, ძალიან ბევრი ცუდი წერტილები, რომელშიც ამ თითოეულ წერტილში ეს ფერის ინფორმაცია დაეს. Rastru grafikis შემთხვევაში ეს ხდება იმ თვალსაზრისით, რომ ყველაზე კარგად შეგიძლია ასახო ის ძალიან ნატურალისტური ფოტოაპარატით გადაღებული ფოტო. იმიტომ რომ წვრილ ასე ვთქვა წერტილებში უფრო კარგად შეგიძლია გარდამავალი ფერები ასახო, როგორც თქვა ადამიანის ფოტო რო გადაუყო, სახის კანი ხოჩება ბეჟია, მაგრამ იმდენი გარდამავალი ბეჟის ტონალობა არის რა. ناس უკრაფიკაში ამ ცუდ წერტილებით უფრო კარგად ასახავ. აი დაახლოებით რომ შევადარო ის რასტრული და ვექტორული გრაფიკა ესეთი ტიპის სხვაობა. ვექტორული გრაფიკა სხვა პრინციპზე არის, ანუ წერტილებზე არ არის. აი პირობითად შეიძლება წარმოვიდგინოთ ესე კოორდინატთა სისტემა როგორც რა, აი ამ წერტილი და ესე რამდენიმე წერტილი არის და ხაზები არის გასინანი შეიფერის განშერტება. შესაბამისად ისე კარგად ვერ იმაშობა ხოლმე. გარდამავალ ფერებს. კი არის ხოლმე ცდილობა, რომ ვექტორული გრაფიკა ძალიან ნატურალისტური რაღაც გააკეთო, მაგრამ იდეა თაკავს, აი დაახლოებით ეს ტრიდეში რომ შევხვალ ხოლმე, ხო რაღაცნაირი ხო არის ხოლმე ცდილობა, რომ ან ფილმებიც არის ხოლმე ძალიან რეალისტური რომ მინც გავსავას ვცდილობ, რომ რაღაცნაირი ფერები რომ დავხატო, ხო, აი ანიმაცია. ეგეც ვექტორული გრაფიკა, ვექტორული გრაფიკი გარდამავალი ხოლმე ზუსტად ამ შედეგს რომ მიაღწიო. ამ დროს ვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს თუ რასტრული გრაფიკა ან წერტილებისგან შედგება, რეზოლუციის მიხედვით, თქვათ, დაბალი რეზოლუციის ფოტო რომ გქონდეს და რომ გავწალო, ანუ ხარის კარგავ. აი დაახლოებით რომ ნახო, რომ შევადარო. აი სამ შევადარე, ან ეს აი რასტრული გრაფიკა, თქვათ, ეს წერტილებია და ამ წერტილში არის ინფორმაცია და ვექტორული გრაფიკა ან აი შემდეგ წარმოვიდგინე რომ ზერ დინამიურად ამ წერტილიდან ამ წერტილზე ხაზი ესმა და ამიტომ ხაზი არის ყოველთვის ძალიან კაი. თქვათ რომ დავსუმო ვექტორული გრაფიკა ამას უკეთესია არ ფუჭდება ხაზი. ეს რომ დავსუმო ნიშნავს ხო წერტილებისგან არის და ხედავ რაც უფრო ზუმავ იმ წერტილებს ხო გაიძებო წერტილებს ვექტორული გრაფიკას არა იმიტომ რომ შეიძლება ეს ფორმები ეწყობა. Ну, сейчас вам сказать, харисхის თვალსაზრისი ძალიან დიდი განსხვავება არის. ეხლა რაც რომ ნახო. ხო, SVG-ს ნიშნავს scalable vector graphics. Scalable ანუ აი წევადი, ხო, სხვანაირად არის. როგორ გაიგოთ ახლა? მეწამით აქ ნახო ახლა search-ის ის მოგო. ან ვიგივე ეს არის, ეხა ნატურალურ ზომაზე რომ დავიყვანო, რეალურად რამხელაც არის, შეიძლება დიდად სხვაობა ვერ დავინახო, მაგრამ ეს დაზუმა იმას ნიშნავს, რომ ბრაუზერს კიდე დაზუმავ და რა ვიცი ეს. ამ მოკა. 30%-ზე ქონდა დაზუმება, რა შედავთ. ან 1 ინჩზე გაცილებით უფრო მეტი წერტილი არის განლაგებული ვიდრე ვიდა. შესაბამისად, ან ისე ვითარდება, რომ შეიძლება კიდე უფრო მეტი რაღაცა უფრო მაღალი რეზოლუცია გახდეს ეცელზე 1 ინჩზე კიდე უფრო მეტი წერტილი. შესაბამისად, როცა ვექტორული გამოსახულება გამოყენებული, იცი რომ ხარისხი არასდროს არ გაფუჭდება, არასდროს არ დაფიქსელდება და ცდილობ სადაც კი შესაძლებობა გაქვს გამოიყენო. ყველგან ვერ იყენებ, იმიტომ რომ ვექტორული გრაფიკით, როგორც ვთქვა, ფოტოსურათი, ანუ ისე კარგად წერტილებათ, ანუ ფოტოაპარატით გადაღებული ფოტოს ხარის ვერ მიიღებ, იმიტომ რომ იქ ძალიან ძვირი წერტილები, ძალიან ბევრი გარდამავალი, ძალიან ბევრი ხელი ერთმანეთს
გვერდზე და რეალურად მაგ გამოსახულებას იღებ. თვითონ ვექტორული გრაფიკის, ასე ვთქვათ, პრინციპიც არის დაახლოებით, რომ წარმოვიდგინო კოორდინატა სისტემას, აი კვადრატი რო იყოს ვექტორული გრაფიკით, ანუ x და y ღერძიდან, ანუ წერტილებით, ამ წერტილებით რო დავხატო. აღარ ეს ერთეულებიც არის პირობითი, რამდენ პიქსელზე იქნება განლაგებული, სულ ერთი არის. უბრალოდ რაც ეს პირობითი, ასე ვთქვათ, ერთეული მაგ და ვექტორული გრაფიკის შემთხვევაშიც ამ გადავალ რამდენიმენაირად შემძლია ვებგვერდზე გამოვიყენო. ერთი არა შემძლია ჩვეულებრივ image text-ში ჩავსვა, რომ გაფართოება იქნება SVG და არა JPG და PNG. ანუ რასტრული გრაფიკისთვის ძირითადად რას იყენებენ არის JPG, PNG და GIF. ანუ ამ სამ შორის ძირითადი განსხვავება რა არის? JPG შემთხვევაში თუნდაც აი მაგალითად რო ავიღო, აი ეს აქედან ავიღებ ერთ გამოსახულებას და სხვადასხვა ფორმატით ჩავწერ. ანუ JPG, PNG და SVG და უფრო მას ვიცით რა განსხვავება არის. მაგალითად მე რომ მინდოდა ეს ესეთი წავშლი. თქვათ მინდა ეს გამოსახულება მქონდეს. ოღონდ უკან მაგ რაღაც დივი რომელსაც ბექგრაუნდი აქვს, თქვათ სტაფილოსფერი და ის სტაფილოსფერი ფერი მინდა ჩანდეს. როცა JPG თვიწერ, JPG-ს არ აქვს შესაძლებლობა რომ გამჭირვალობა ჩაიწეროს. აუცილებლად რაღაცით შეავსებს. მაგრამ მეორეს მხრივ JPG-ს ფაილი ეხა ის ისედაც პატარა არის და მოცულობაში დიდი განსხვავება არის. ანუ მაგრამ მოცულობით უფრო პატარა არის, თქვათ 6 კილობაიტი. PNG შემთხვევაში უკვე შემიძლია ეს კვადრატები იმას მიანიშნოს, რომ გამ ხო არ ჩანს სამწუხაროდ. ხო, საერთოდ ჩანს. როგორც ილუსტრატორში რა სადა, ვიზუალურადაც განხეთს, რომ ეს გამჭივალი არის. მაგრამ ფაილის გაფართოება ცოტა უფრო დიდი არის. PNG არ არის კაი ხარისხი, PNG 24 არის. GPG-სა უფრო დიდი გაფართოება. ანუ ფაქტობრივად იწყება თუ რასტრული გრაფიკა გჭირდება, თუ კონკრეტულად PNG არ გჭირდება, გირჩევნია რომ JPG ფორმატი ჩაიწეროთ, რომ უფრო პატარა ფაილი იქნება. თუ თქვათ სხვა შანსი არ გამჭირვალე ფონი გჭირდება და ისეთი ფოტოსურათია თან ვექტორული გრაფიკა თქვათ ვერ გამოსახავდა, მაშინ თქვათ PNG-თ იწერ. GIF-ი შემთხვევაში, ანუ GIF-ათაც შემიძლია ჩავიწერო, უბრალოდ GIF-ის ძალიან უფრო ნაკლები ფერების ინფორმაციას ინახავს და თუ ძალიან აი როგორც ბანერზე ეგეთი ფოტო გვაქვს, კარგი ხარისხი არ გამოვა, მაგრამ სამაგიეროდ აქვს ის უპირატესობა, რომ ანიმაციასავით რაღაც შეგვიძლია ჩაიწერო, ანუ რეალურად 10 ფოტო იყოს, რომელიც ძალიან სწრაფად იცვლება. ხო, თქვათ ეგ შესაძლებლობა აქვს. SVG შემთხვევაში, ანუ რო გადმოვიდე, ერთი არის ზუსტად ის როგორც გასულაკეთ JPG როგორც ჩამოქვანა, ანუ image text-ში იყოს, ან თუნდაც background-ში იყოს. ანუ განსხვავება არავითარი არ არის და ხარისხში ბევრად უფრო კარგია, მაგრამ ამ შემთხვევაში манипуляციას ვერ ვაკეთებ. ანუ რეალურად რახან ეს ვექტორული გრაფიკაც ანუ კოდი არის HTML-საც შემიძლია მივამსგავსო, ანუ ესე არის ყველა ერთეული მიცებული აქ, აი მაგალითად. მაგალითისთვის რო ავიღო ის კვადრატი რო დავხატო და რამდენიმეnairats რო შევიტანო. რაც მაქვს შავი კვადრატი. ილუსტრატორი არის ყველაზე ერთ-ერთი მოსახერხებელი თული ვექტორულ გრაფიკასთან სამუშაოდ და თქვათ ვექტორული გრაფიკის ჩასწერა და თქვათ მინდა რომ ესეთი კვადრატი მქონდეს ოღონდ ვექტორული გრაფიკით. განსაგები რომ დივით ის რაც თეგით შემიძლია და CSS-ით გავაკეთო კიდე უფრო ჯობია, იმიტომ რომ კიდე უფრო მსუბუქ იქნება, მაგრამ დავუშვათ რომ ესეთი გამოსახულება რომ არ გამოდის CSS-ით და მაგ კიდე ვინახავ. ანუ როცა ამას შევინახავ როგორც ასე ვთქვათ ვექტორულ გრაფიკას, ეს არის artboard-ის სამუშაო სივრცე. თუ ესე ჩავიწერ, ანუ ამასაც ჩაიწერ, ზეალოდ სივრცეს background-ს გამჭირვალეს შემოიღებს, ეგ პრობლემა არ აქვს, მაგრამ სივრცეს ჩაიწერს. ანუ გამოდის რომ ეს artboard-ი უნდა დავაპატარაო ზუსტად როგორც ეს არის. და ორი ვარიანტი მაქვს. ამ შემთხვევაში უკვე save as უთითებ.
თვითონ სადაც მუშაობ, აი, ანუ ილუსტრატორის ფაილი არის და ბრაუზერს არ შეუძლია, ანუ რეალურად ყველაფერი რას იყენებ, თავარია ბრაუზერს შეძლოს წაკითხვა და დარენდერება. ილუსტრატორის სამუშაო ფაილი არის, სადაც რედაქტ ხო? ანუ აი ფაილს ვერ წაიკითხავს და მაგისტვის არის სპეციალურად ვებისთვის ეს ვიჯენ scalable vector graphic. რეკით დავარქვათ. და მეწამ ჩავიწერ სადაც ის პროექტი იმდას. ჯერ ჩავიწერ უბრალოდ ესე როგორც კვადრატს და შემოვიტან სადმე აქ რომელიმე ტექსში. ანუ image tag-ი თავიღებ და ნახავ ხა რამერიას image folder-ში მაქ image folder-ში არის rect svg და რა splash სხვაგან ჩავწერ ცუდად გილას დავწერე რომ ანუ დაბლა დავწერო კიდე ერთი თვისება გამოჩნდეს არა ეს წარმოწყობს ედიტორი რომელიც მაგაკამდე ეს არის ის ატომი თითქმის ერთი და იგივე არის ყველა ჩაწერისას რასაც უნდა მივაქციო ყურადღება ხა დიფაულტად სხვანაირად არის მე მაქვს უბრალოდ მოხსნილი ა თავიდან ჩავიწერ ამიტომ აქ არის, ანუ რა შეიძლება type svg, აქ დიდი არაფერი არ გჭირდება, ეს არის responsive, რომ ეს მონჩნული კონდეს, რომ შეგვეძლოს იგივენაირად როგორც ფოტოებზე პროცენტულად, ანუ წელვადობა რომ შეინარჩუნოს, responsive უნდა იყოს მონჩნული. Responsive როცა არის მონჩნული, საწყის ეტაპზე ეს კვადრატი რამდენი პიქსელზე, რამდენი პიქსელზე იყო, როცა ვხატავდი, ანუ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ არასდროს ხარის არ დახატოს. ეს ჩავწერე, იმიტომ რომ ეს არ მქონდა მონიშნული და ეს რო არ გაქვს, ცოტა სხვანაირად იქცევა. როცა შემომაქვს კვადრატი, ანუ ფოტოსგან განსხვავებით, რა ხან პიქსელებზე დამოკიდებული არ არის ავტომატურად ხოლმე, სანამ CSS-ი ჩავწერთ, ნია 100% არის ხოლმე. რასტრული გრაფიკის შემთხვევაში ეგრე არ არის. თუ არაფერს არ გაუწერ ვის და ვის, გინდა პიქსელი იყოს, გინდა პროცენტი, საწყის ეტაპზე რამდენი პიქსელზეც არის მოჭრილი, ზუსტად იმდენ პიქსელს იკავებს ხოლმე ეკრანზე. ვექტორული გრაფიკის შემთხვევაში, ნუ დიც. მე რა ჩაულებრივე შემიძლია CSS-ით შევცვალო, აი რა, image text მოვკიდებ ახლა ხალხს, რომ განში იყოს 200 პიქსელი და როგორც ფოტოი, height-ი ავტომა, ანუ 20% და ასე შემდეგ. მაგრამ ამ შემთხვევაში ანუ ვერანაირ манипуляციას თქვა ვერ გავაკეთე. ანუ ფოტო არის როგორც იმიჯის შემთხვევაში, მაუსის გადატარებაზე შემიძლია იმიჯი გამოვცვალო, მაგრამ რამეს თქვა ხას ან წერტილს ვერ გავაფერადებ. რაღაცა დამატებითი რესურსები უნდა გამოვიყენო. მეორე შესაძლებლობა თუ მინდა რომ ასე თქვა ვაკონტროლო, ანუ ვაკონტროლო, ანუ შემიძლია პირდაპირ წავიღო ამისი კოდი. აი აქ მანახებს SVG codes. და SVG კოდში რაც წერია, ანუ SVG tag-ამდე რაც არის, არ არის მნიშვნელო, არ არის აუცილებელი და არ არის რეკომენდირებული რომ გადმოვიტანო, ანუ ზუსტად იგივეა. ანუ ფაქტობრივად ეს არის რისგანაც შედგება ეს ფოტო. და რა დავარკვირდე, ანუ SVG tag-ია, გახსნა და დახურვა აქ, რო scalable vector graphic არის, აქედან აქამდე ეს ვერსიონი არ გჭირდება. ID და კლასი შემიძლია მივანიჭო, ამ წამს არ მჭირდება. ეს არის ოფშენალი, შემიძლია მქონდეს, შემიძლია არ მქონდეს, ესეც არ მჭირდება. და ეხა რის აღწერასაც იწყებს, ანუ X-ი და Y ღერძი არის 0. ეს ნიშნავს იმას, რომ სანამ ამას დავაპატარავებდი, აი ამაზე არის საუბარი, X-Y ღერძი არის 0 ნიშნავს, რომ ანუ ეს ის გამოსახველება ზუსტად კუთხეში არის. View box-ი, ანუ პირო ის პირობითი არც პიქსელი არის, ის პირობითი ერთეული, მეც დავაბრუნო. ეს თავიდან ხატვა რო დავიწყე 453 357-ზე, ოღონდ პირობითი ერთეული და ანუ ეს იგივე x ღერძზე, y ღერძზე 0-ია, განის x-ზე ამხელ არის. Enable background, ანუ ეს background-იც გამოყვეს ხოლმე. აქნა შეცვალო აირება ეს ვერ იმას ის ანუ პირდაპირ ხო პირდაპირ შეგიძლია თქვა დატო და მე არის ანუ ყველა გამოსახულებას აქვს თავისი ტეგები
Rect ნიშნავს რომ rectangle, rectangle. ანუ ოთხკუთხედი იხატება. ოთხკუთხედი იხატება როგორ x ღერძიდან 0.5 და y ღერძიდან 0.5 არის რატოა შეიძლება პატარა სიბრძე დამჩას. Stroke-ი არის გარშემო თუ აქვს border-ი. და stroke მილიმეტრი, ანუ როგორი stroke-ია განში 452-ა, height-ი 356. ანუ შეიძლება ეს კოდი. ბორდერები. ხო, ბორდერის გამო არ მიმიქცევია ყურადღება, როცა ვიწერდი, აი ეს არის ბორდერი, მქონდა მონიშნული და ეს ბორდერი წამოიღო. ეს ნიშნავს იმას, რომ როგორც HTML შემთხვევაში, ხო, თეგებსთვის შემეძლო დამემატებინა ატრიბუტი კლასი, ესევე შემიძლია ნებისმიერ რაღაცას, ნებისმიერ თეგს ახაც დაუმატო ატრიბუტი კლასი და ეხ დავამატებ კლას დავარქმევ თქვათ rect. მაინც დავაპატარავებ ამას ისე უბრალოდ ვით იყოს 300 პიქსელი. რახან კლასი აქვს თვითონ ამ rectangle-ს, უკვე შემიძლია CSS-ით манипуляция გავაკეთო. ხო და ვაფი კლას rect, კლასი rect რო არ დამერქმია, შემეძლო როგორც CSS HTML-ს და CSS-ს პირდაპირ tag-ით მიწვდემოდი და თქვათ გავუკეთო რა hover-ზე ის როქია color იყოს color იყოს. ეხლა მეგონი ფერის ინფორმაცია არ წამოგვიღია, მაგრამ overrides გავუკეთებს. რახან შავი იყო, აღარ ჩაგვიწერა. Color იყოს red. უფრო სწორად color არა, ამერია. ამ შემთხვევაში ის რაც background color-ი, ესეჯი შემთხვევაში არის fill და border-ი არის stroke. და mouse-ის გადატარებაზე თქვათ წითხდება. კოდით შემოვიტანით, მიმიჯოთ ვიზუალურად მასაც განსხვავება არ მაქვს. უბრალოდ ამ შემთხვევაში შემიძლია რაღაცა манипуляციები გავაკეთო, შემიძლია არა. ეს შეიძლება გამომადგეს ძალიან კიდე როგორ რაღაცაში, იცი? სამუშაოდ გამოსახულებამდე მივა. აი მაგალითად მე რომ მქონდეს ხა წავშლი ამ კვადრატს. რაც ეს იმ გვალი ფორმა, ანუ არ ისეთი ფორმა, რასაც CSS-ით ვერ გავაკეთებდი. ან ეს ესეც არ ქონს კიდე უფრო ვარსკვლავი. და ეხ ჩავიწერა ვარსკვლავს და ამის კოდიც ნახოთ როგორ იქნება სწორ. ან აი SVG-დან SVG-მდე დავაკოპირე. ხა გამოვცვლი, რა ზედმეტ რაცებს წაუშლი. ანუ ეს შემიძლია მქონდეს, შემიძლია არ მქონდეს. ესე ნამდვილად არ ჭიდება. და ამ შემთხვევაში არის ანუ პოლიგონი. თავისი თეგები აქვს, ეხა განახებთ. მე არც მახსოვს ხოლმე ზეპირა, ძირითადი, ანუ ესე თქვა შეიფები, რაც არის rectangle, circle, ellipse, line, polyline, polygon. და მე არი უკვე თუ ძალიან კომპლექსური გამოსახულება არც ერთ ამ ფორმაში არ შევარი ფასი. ანუ ძალიან ბევრი წერტილების ინფორმაცია არის. ეხლა ეს ვარსკვლავი იმისთვის მინდოდა რომ დავარეფრეშებ HTML-ზე. აქაც კლას დავუმატებ. HTML-ში ეს რო ჩამესვა მაგალითად და გავუკეთებ ხა hover-ზე იყოს fill red. ანუ HTML-ში რო ჩამესვა ხო, თუნდაც ესეთი ფორმა რო დამეხატა ვარსკვლავს. ანუ HTML-ის შემთხვევაში CSS-ს ყოველთვის ბოქსები არის. ანუ hover-ად ჩათვლიდა, როცა მთლიანად იმ ბოქსზე გადავიტანდი mouse. და ამ შემთხვევაში მაქვს შესაძლებლობა აი უშუალოდ აი ამ ვარსკვლავზე როცა გადამაგ. ამიტომ ხშირად გამომიყენებია თქვათ როგორი რაღაცისთვის იცი ეს mapping-ს ეძახიან ხოლმე რაღაცა უცნაურ აი კონკრეტულ მაგალითად რო ავიღო აი ეს შენობა ხო არ არის არც ოთხკუთხედი არც სამკუთხედი აი უბრალოდ კონტური გამიკეთებია ამისთვის და დამიმალავს რომ აი ამაზე რო გადავიტან mouse машин და მე რაღაცა მოხდეს. ანუ ეგეთი რაღაცეებისთვისაც შეიძლება გამოკადგეს.
და პლუს ძალიან რომ მომინდომა კიდე ბევრი ბიბლიოთეკა რომდანაც უკვე ძალიან საინტერესო ანიმაციები შემიძლია გავაკეთო. ვინაიდან რადგან კოდისგან შედგება JavaScript-ით ნებისმიერ ნაწილს შემიძლია მიუწვდე, შევცვალო და რაღაცები გავაკეთო. როგორც აი მაგალითად ერთი ეს რა ქვია რაც მახსენდება snap svg ეს არის ახლა სულ ვექტორული გრაფიკით გაკეთებული ანიმაციები. That's not so that. Ну сайзы შეიძლება ჩავსვა ყველაფერი. Ну კი, ეს შემიძლია ფიქსირება, ანუ რესპონსი შემიძლია პროცენტული, ანუ განშ პროცენტები გავაკეთო, position absolute, ანუ როგორც HTML-ზე манипуляции, CSS манипуляциес გავაკეთებდი, იგივე დაუმატო ატრიბუტი კლასები რო კონკრეტულად ეხა მარტო სამკუთხა შეიძლება ბევრი სხვადასხვა ელემენტი იყოს და სხვადასხვა ელემენტი სხვადასხვანაირ ხდებოდეს. აი მაგალითად ეს არის აი ეს მეპინგის შემთხვევა, უბრალოდ არ ვიცი რატო არის არეული. ძალიან ადრე დავწერე. ანუ მინდა ვთქვათ მაუს აი ამ ქალზე რო გადავატარებ კონკრეტულად მასში მოხდეს და არა ვთქვათ ხო, ეხა არ ვიცი რა, ოდესღაც position ეხადა. რატო ის კალიტის გამონერას უნდა დავიმოკლებ. ანუ აი როცა ამაზე მოხდება მაუსის გადატარება, ესე შემიძლია ეხა მოხაზული მყავს ზუსტად ქალი. რეალურად თქვენ ამის დანახვა კი ამ ჭირდება ფასიტი, ანუ გავაქრობდი ამას საერთოდ, მაგრამ ამითი მიუწვდებოდი, რაღაცას ვიზამდი, მე უკვე სკრიპტს ამხმარდი, რაღაც სხვა ფოტო გამოჩნდეს, ან რაღაც იმას მივაპავთ. ეს არის აი keyframe animations, ესეც არის SVG დახატული, ეს სათვალეც SVG დახატული, ანუ HTML და CSS-ით ესეთ ფორმას ვერ დახატავ. ანუ გარდა იმისა, რომ ფორმა შეგვიძლია დახატო, ეხლა ეს ანიმაცია რაც არის მარტო CSS-ით არის გაკეთებული, უბრალოდ რახან ვექტორული გრაფიკის შემთხვევაში კოდი მაქვს, ანუ ბევრი რაღაცები შემიძლია შევცვალო. ანუ ეს რაც და elements-ით არის CSS keyframe ანიმაციები გარჩევი თქვა, აი transition-ზე ხო მეტნაკლებად შეხება ქონდა. ხა შემდეგი განვითარების ის არის ცოტა უფრო კომპლექსური ანიმაციები, რომელიც keyframe ფეთება. რაც დაახლოებით ეს ტრაციები შემიძლია გავაკეთო. ან ეს უბრალოდ ვექტორული გრაფიკა. ხო, მეტი ვეღარ ვიპოვე. ალასის დახატული სურათი. ან შემიძლია როგორც ეს ან SVG ფორმატად გამოვიღებ. ჩავიწერ იმ თვალსაზრისით, რომ SVG ფორმატად ჩავიწერდ, იმიტომ რომ სიტყვაზე ეს გამოსახულება, რომელიც აი აქ მაქვს, აი ესენი, ეს რაღაც ეს სერიფონის გარდა მირჩევნია, რომ scalable vector graphic-ი იყოს, ვიცი რომ ყოველთვის ძალიან კარგი ხარიცხი იქნება, ვიდრე როგორც GPG-ში ჩავიწერო. თუ მე მინდა რომ რაღაცა манипуляციები გავაკეთო, მაშინ როგორც SVG-ს კი არ ჩავიწერ, პირდაპირ კოდ შემოვიტან. ანუ SVG-ს კოდ შემოვიტან. ხო, ეხა ეს SVG-ს კოდი მექნებოდა თუ SVG ჩავიწერ და image tag-ით შემოვიტანდი, ანუ ვიზუალურად აბსოლუტურად არანაირ განსხვავებას არ მოძებს. თუ არაფერ манипуляციას არ ვაკეთებ, მირჩევნია რომ image tag-ი იყოს ხა ამ ხალა კოდი რომ არ მეწოვოს, მაგრამ თუ რაღაცა ტიპის манипуляციები მინდა გავაკეთო, შემიძლია ეს კოდი შემოვიტანო და რაღაც სხვადასხვა ტიპის ასე თქვა ანიმაციებივით გავაკეთო. ამ SVG-ის შემთხვევაში. SVG-ის შემთხვევაშიც მე კიდე ორ ნაწილად შეიძლება დავყო. ან საუბარია გრაფიკულ გამოსახულებებზე. ეხლა ძალიან ისედაც რო გავყვეთ თქვა ტიპოგრაფიას შემიძლია შევადარო ეს ვექტორული გრაფიკა. ეს ტიპოგრაფიაც რა რაღაცა რეალურად სიმბოლოები არის, ხო? რაღაცა გამოსახულება, რომელიც უბრალოდ კლავიატურაზე არის. ესეც რეალურად ვექტორული გრაფიკა, ანუ ფონტი ხო ხარის არასდროს არ კარგავს ხოლმე, რაც არ უნდა დაზუმოვებ გვერდი და არ დაზუმო. დაახლოებით იგივეა ეს. და ვებზე რაღაცა გამოსახულებები რო შემოვაქ, რაცა ეგეთი გზით მივიჯვარო, ანუ
რომ თუ შე თუ კი შანსი, ანუ ან რასტრი უნდა იყოს, ან ვექტორი, ყოველთვის ეს გარდა რასტერი, ან რასტერი მაქვს ან ვექტორი. თუ შანსი არ არის, რომ ვექტორული იყოს, რა თქმა უნდა, ვიღებ გადაწყვეტილებას, რომ ვექტორული გრაფიკა იყოს და თქვა როგორც ის სვიჩი ფორმატი ჩავიწერო. თუ ახლა ისეთი ფოტო, რომ სხვა გზარმა და ნამდვილად რასტრული გრაფიკა უნდა იყოს. ო მე ვექტორული გრაფიკაში მომივიდა. აქაც მე კიდე ორი გზა მაქვს. როგორც ხარდი ხოლმე, თუ გამოსახულება ძალიან მარტივი არის ხოლმე, აკეთებენ ფონტ აიკონები. თუ ან ფონტებად აკონვერტირებ. აი როგორც ფონტში, ოდნავ განსხვავდება ხმარებზე, მაგრამ როგორც ფონტის შემთხვევაში, ხო, რაღაცა გრაფიკული გამოსახულება რეალურად ეს იყო. ხო, ან შეიძლება აიკონები. მაგ შემთხვევაში ან უპირატესობა ის გაქვს, რომ კიდე უფრო მსხვილია და პლუს CSS-ი ჰოვერზე, როგორც ფონტს color შეგიძლია შევცვალო, ფონტ საიზი და რასაც ფონტს გავუკეთებდი, ის შეგიძლია. ფონტ აიკონებს ხმარობენ ხოლმე ყოველთვის, როცა სოციალური ქსელებს, Facebook-ი, YouTube-ი და ინტერნეტები აიკონები ან ტელეფონის საკონტაქტო ან კონვერტი ძალიან მარტივია. და არსებობს თვითონ ვებგვერდები, რომელიც გთავაზობს ძალიან ბევრ ფონტსამ ამ აიკონებს, როგორც ფონტის შემთხვევაში, რაც მომჩი CDN-ით რო შემეწო, წამომიღო ლინკები, იგივენაირად შემიძლია ლინკები წამოვიღო, უბრალოდ ცოტა განსხვავდება. ხო, აქედა. ერთადერთი ეს ფონტ ოუსამზე ცოტა ფრთხილად უნდა იყოს, ცოტა ხნის წინ დააპდეითეს და ახალ ვერსიაში ზოგი აიკონი არ მუშაობს. და უნდა გეგონოს, რომ ბაგი გაქვს და არასწორად გაქვს. ძველ ვერსიაში ფონტ 4 იყო მანამდე. ამ ძველ ვერსიაში ყველაფერი მუშაობს. ეს არის ანუ აიკონების სეტს გაძლევს. ეს აიკონები არის, რაც სტანდარტულად შეიძლება დაგჭრეს საკონტაქტო ფორმა, ტელეფონი, კონვერტ, ანუ უკვე გამზადებულია. კი, იმიტომ რომ აი ხა აი ძველ შემოვიტან, ახალზე არ ზოგი ფონტი მუშაობს, ზოგი არა და უბრალოდ ახალს რამე მთვარი მუშაობს, არ უნდა გეგონოს რომ მაინდამაინ შენ გააკეთე არასწორად და მაგიტომ ეგ საფრთხე შეიძლება შეგქონ. ეხა ის რო შემოვიტანო, ნუ მე პირდაპირ რომ მივყვე get started. რა თქმა უნდა ინსტრუქცია წერია using CSS, რო ეს CSS-ი ჩასვი შენ ماشي რა ქვია head tag-ში. კრაცები მეწერებათ ფანემ წავშალო. აი ეს head tag-ში ჩავსვი. მერე კიდე ეს არ გინდა. ხო, სუ ეს იყო. და ეხა ვირჩიოთ check out the examples to start using font awesome. აი მაგალითად ეს არის რაღაც აიკონი. აღანთ აქ შემოგაქვს ესე კლასებით. და პლუს გაგზომები ხა LG2x3x4 თუმცა შენ თვითონაც CSS-ი შეგიძლია შეცვალო. ანა ეგ აიკონებში შევალ და მოუძებნი. ეს ვიდეოები ხო? ხო, აღანდ უფრო სხვა პრინციპით არის გაკეთებული, ანუ ფონტებად არის კონვერტირებული. რეალურად ამ CSS-ში არის. ანუ შეგიძლიათ ხო ზოგადად გამოზარდოთ ხალხს წარდგენა. არა, ხო, კი, აი ხა CDN-ი რო არ გამომეყენებინა, აი მე გადმოვიწერ ჯერ CDN-ით იყოს, იგივე პრინციპით შემიძლია მე თვითონ გავაკეთო, სადავამატე ხა მე თვითონაც აღარ მახსოვს ეს წამი. header-ის დახურვაში არ გვინდა, აი header-ს და container-ს შორის დავამატოთ. ხა. ვერი ვერი ყოლა, ახლა ნახოთ კონსოლში მაქვს ერორი და რა ერორი მაქვს. ფონტ ოუსამ ამ მივხვდი რა ერორიც მექნება, როცა ეს ლინკი არასწორად შემოვიტანე ლინკი. აქ არის path to font awesome, იგულისხმება რომ გადმოწერილი მაქვს. ანუ CDN-ის ლინკი არ ამიყრია. તો ეს არის როცა გადმოვიწერე მაგ შემთხვევაში და CDN-ი აღარ არის, იმ შეიძლება იქით რომ გადავიდნა. რა დასაჭირო საგუნდო საქო. აა სამს. ფონტს ისრო. მთავარია ძველი და ეხა ხო.
აი მაგალითად მოძებნა Facebook სტანდარტულად რაც უბრალოდ ვიცი რომ დამჭირდება და Facebook. აი ეს აიკონი და მე რომ ნახულობ როგორც დოკუმენტაცია რომ აი ეს აიკონის ასე ვთქვათ კლასი, ანუ ეს აიკონი როგორ უნდა დავამატო. ანუ ეს არის კლასში დევს ფა Facebook official და რაც იმას ნიშნავს, ახლა გავაწროთ რა ხან ფონტი ვით არის color red მიუწერო font size 40 პიქსელი hover-ზე გახდეს ლურჯი და ამ შემთხვევაში არის ყველაზე მარტივი სამართავი. ანუ ყველაზე მსუბუქი ფაილი არის და ძალიან მარტივია სამართავი. ძალიან ადრე იყენებდნენ ხოლმე PNG-ებს ამის ზებგვერდეს და მაუს რო გადაატარებდი ცვლიდნენ მეორე PNG-ით, რომ ეს ეფექტი ქონოდა. ეხლა არის ეს და ფაქტობრივად როცა რაღაცა გრაფიკული გამოსახულების გამოყენებას ვიწყებ, ანუ პირველ ვიწყებ რომ ანუ ფონტ აიკონი თუ შეიძლება იყოს ფონტ აიკონს ვიყურებ, თუ ცოტა უფრო კომპლექსურია. კომპლექსური ანუ გამოსახულება უფრო ბევრი რაღაცა ელემენტებია. მაშინ არ გამოდის ხოლმე ესე. მე ვექტორული გრაფიკა თუ ვექტორული გრაფიკაც არ გამოდის, იმიტომ რომ ესეთ ფეთ. მე ვთქვათ გადავდივარ რასტრო გრაფიკაზე. დაბლა ჩავარდა დიზაინში და დაბლა ჩავარდა ფონტ დიზაინში. ხო, აი აქ არის ხა ესე. ეს ცოტა უფრო რთული არის ფონტად ფონტის დასაკონვერტირებლად, იმიტომ რომ აქ რეალურად ბევრი დამოუკიდებელი ობიექტია, ერთი ეხა დაჯგუფებულია, ანუ ერთი ობიექტი რა დაჟემეცა, ერთი ობიექტი ეს არის ერთი, ეს არის ერთი, ეს არის ანუ ბევრი ცალკე ფონტ, ხო, შემდეგ ფონტ აიკონად ვერ დავა კონვერტი ფონტ აიკონად, როგორც წესი ერთი მთლიანი გამოსახულება, ანუ ბევრი ცალკე ელემენტისგან ვერ ვაკეთებ ფონტ აიკონს. ეხა ეს რომ ენახა ხელით, ხო, ეს სუიჯით შემოიტან მაგ შემთხვევაში. ეხა ეს რომ გადმოვიწერო, მე ეს მეუბნება ფონტოსამ ხუთი გადმოვიდა, მაგრამ ნუ ძალიან ფრთხილად უნდა პოტკიჯობია განხრები. რაცები რომ არ მუშაობს ხო, მეც მეუბნება. ეხლა რომ ნახო, აი ფონტს არის ფოლდერი და აი აქ არის wolf2 wolf. ანუ შემიძლია ეს გადმოვიწერო და მიუთითო CSS. ანუ არჩევანია როგორც მაშინ ფონტები თუ მინდა მოსავიღო, თუ მინდა გადმოვიწერ და ისე დავაყენო. ანუ პრინციპი არის ფონტის. ანუ ეს კიდე უფრო მსუბუქია ვიდრე ეს სუიჯი. ეს სუიჯი კიდე ბევრად უფრო მსუბუქი არის ვიდრე ფოტო გამოსახულება. ეხა რო გავყვე ბრაუზერის საპორტის თვალსაზრისით, ანუ ყველა ბრაუზერს აქვს საპორტი, უკვე ბევრი წელია და მაგაზე არც ფიქრობ რომ ეს უჯი შეიძლება რომელიმე ბრაუზერში ვერ წაიკითხოს და ყველაზე ანუ პლუსი რაც არის რომ scalable, responsive და წელვად შეიძლება იყოს, ანუ perfect display ნიშნავს რომ ხარისხი ყოველთვის იცი რომ ძალიან კაია რა რეზოლუციაზე რა ზომაზე, თუნდა აი ზუმოს მსასრულოდ მაინც არ გაფუჭდება ხარისხი. loading time იგულისხმება, რომ უფრო პატარა ფაილი არის ვიდრე რასტრული. მაგ ჩატურთან. უბრალოდ აქ ერთადერთი რაც არის გათვალისწინებული, თუ ძალიან კომპლექსური გამოსახულება, ან ბევრი წვლი ხაზე, ანუ რაღაცა ძალიან ბევრი ელემენტებია, შეიძლება რეალურად ხო კოორდინატა სისტემა იმ დახა, ანუ მაგაში დაიხარჯოს დრო, თვითონ ფაილი კილობაიტები ნაკლები იყოს, მაგრამ ბრაუზერმა ეგეთ რაღაცაში დახარჯოს დრო, ან ძალიან კომპლექსური შემთხვევაში, ცოტა სხვანაირად. ხო, ანუ რეტინაზის ფელო ეს უჭი, ანუ რეტინასთვის. მაგარია ფოლბექი უკვე ეს ძე აღარც ფიქრობ, რომ შეიძლება არ გაიხსნას, ადრე ძალიან ბევრი ბიბლიოთეკა იყო, რომ რა სკრიპტირო, თუ ეს უჭი არ გაიხსნა, მაშინ ფოლბექი GPG-ს ან PNG-ს მოშობდი. ეხა არც არის.
Plus search engine friendly რას ნიშნავს? SVG გაფართოებით რომ აქ როგორც image tag-ი ინდექსირდება Google search-ში, image-ებში ზუსტად იგივენაირად ინდექსირდება SVG გაფართოება. Editable რას ჩვენ ვცადეთ, ანუ შეგვიძლია, ხო, კოდი თუ გვაქვს, შეგვიძლია იქ რაც манипуляციები გავაკეთოთ და ასე თქვა შევცვალოთ. Да плюс World Wide Web Consortium HTML standards ვიცადეთ, ისიც იძლევა რეკომენდაციას, რომ გამოიყენოთ ვექტორული გრაფიკა. Ну веб-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, იმიტომ რომ ხარისხის თვალსაზრისით ესეთი არის. ძალიან кайია არასდროს არ ფუჭდება ხოლმე. Давай абсолютно максайки საწყობავდნენ. Ხო. კი. დაგჭირდება ისეთი რაღაც ელჩი. პირიქით როგორ არა? აი ხა აქ რომ მოდიხარ ფოტოს რომ შეიძლება ეს უკვე ნიშნავს რომ ვექტორული გაფა ანუ ვექტორული იმიჯი უნდა იყოს. და ანუ ილუსტრატორში რაც შეიძლება დაგჭირდეს, ეხა ესენი არის დაჯგუფებული არის, ანუ ცალკე ეს ელემენტი მინდა ახლა ან groups გავუკეთებ, რომ აქამდე მოვიდე. შემიძლია თუ ძალიან ზარმაცი ვარ, სერიფერითვე წამოვიღებ ამას, მაგრამ რეალურად უმჯობესია გამოსახულება წამოვიღო, div გავაკეთო და div-ის border radius-ი შემიძლია მგვალი იყოს. ან დიუ ტეგით გავაკეთე. ისაც დიუები და CSS შემიძლია ჯობია იმითი გავაკეთო, კიდევ უფრო მსუბუქი არის. ანუ რეალურად ეს რაც ვიზამდი ამ ელემენტს ავირჩევდი, აღონ დავაკოპირებ. ახალ ფაილს გავხსნი. და აქ დავაკოპირებ. რასაც ყურადღება უნდა მივაქციო, როდესაც ჩავიწერ ეს თეთრი სივრცე, რაც არის ამ ყოველს ჩაიწერს. ამიტომ ეს თეთრი სივრცე, ანუ artboard-ის სამუშაო, ასე თქვა დაფა. და დავაპატარაო. ეს არის artboard-ის თული. ერთი არის შემიძლია ეს მოვიყვანო, ეს მოვიყვანო. ან ორჯერ დავაკლიკავ, ზუსტად მიმხევა ხდება ხოლმე. და ანუ ამას ჩავიწერ, როგორც აღარ მახსოვს ხემას რა icon დავარქმევ და SVG გაფართოების რო იყოს, მივაქცევ ყურადღებას, რომ ეს responsive მონიშნული მქონდეს. Default-ად მონიშნული არის, უბრალოდ მე რაღაც დამჭირდა წინაზე მოვაშორე და ეგრე დარჩა. და აქ უკვე image tag-ად შემოვიტან, აი მაგალითად inbox-ებში, როგორც არის image folder-ში არის icon SVG. დავარეფრეშებ ამ გვერდს. და აი აქ არის. ეს თეთრი ფონი და ეს წამ თეთრი ფონი რატო გამოყვა ხო SVG? შენ აა იმიტომ რომ ის მარკაპში მაქვს დაწერილი ეს მგვალი მანამდე სათხოვს background white-ი ანუ მე მაქვს დაწერილი ეგრე ეს რომ მოვაწრო და მაგიტომაც ცო ანუ ესე ჩაოლებრივად ესე შემოიტანს გამოსახულებას ეხლა მე მიწერილი მაქვს უკვე აქ მარკაპში ზომები და მაგიტომ აი ვისი და ხო აწერია ისე რაში ძის იმაში ზუსტად იმ სიგანე გახდებოდა და მე თქვა შობელი თეგით თუნდაც შევწუდი. ჯერ ფაულად 100%. კარგი, მოდი დავიწყოთ ახლა ჩვენ ამ რაღაცის აწყობა. და ნუ თქვენი აზრი მაინტერესებს ახლა ერთი შეხედვით. აი headers თქვენ მაგალითად აქ როგორ გააკეთებთ? Position-ი ფიქსია მაგას. ეგ ამშვენ, ნუ რა მნიშვნელობა აქვს ამ ეტაპზე? კაი, გინდ არის, გინდ არ არის. თუ ფიქსდ არის, ფიქსედ იქნება. კი ბატონო. კაი, ანუ ამას ფლოუტებით დავალაგებდი. ანუ აქ ქვემოთ მე რას ვიზ, როგორ ვიზავდი? სამშენ გავაკეთებდი, სულაც სადაც არის და აბსოლუტურად შემოვიდა და იმით ხო აბსოლუტურად დავაზომდი იმას. ამ ტექსტს ასე შემდეგ ქვევით მიდიახარ. ხო, ნუ ქვემოთ მესამე და მეცვერთს მოვასწრებთ ამ ლექციაში. კაი. და თან ახლა პლუს ნახე ახლა. ხა, აი ხა. აი ახლა პლუსებით RGB-ს და hex-ის განსხვავებას ფერებში. ახლა hex-ის ჩავდით. ხო, ახლა ნახოთ რა შეიძლება მომკვარდეს RGB-ს. კაი, ფოტოების შემოტანისასაც, აი background-ში რა შემთხვევაში რა შესაძლებლობები გქონ კოპი. ხო, ეს ჯობია. ხა, კოპი, ზოგან image tag-ი რო შემოიტანო background-ში რა შემთხვევაში რა უპირატესობა და ეს. კაი, მე ახლა აქედან გადავაყენებ. ანუ მაგ banners-ს ვერც გაცდები. ო, ეგეთი. ხო, მაგრამ ჩვენ კი მაქვს. და დაჭერი დავალებოთ ჩვენ. მასალა. ხო, ეხ ბამუშავებ კარტა.
კარგი, კარგი, ფონტები, რესეტი, ესეც გქოთ, იმიჯებიც გქოთ. ეგ ყო ფონტი ვებფონტს ჯიცზე არის და პირდაპირ ლინკიდან შეგვიძლია შემოვიტანოთ ფერი. ფონტებზე რა ვიცი. ფონტებზე დავკარგოთ დრო? რისკი შემოტანაში ხო? განჯობია სხვა უფრო საინტერესო რაღაცა. და გამიჭირდა დაგხედოთ. ხო. ხო რა ვიცი. კი ბატონო. თქვენინება არის. მე ხა იმიჯებს წავშლიახ იმ დასტარტაპზე. კაი, ნუ მოდი ჯერ ამოვიღოთ იმიჯი, ანუ ლოგო ამოჭრათ პირველ რიგში. ხო, ეს დავტოთ ესეთი რაღაცა თუ არა. მაგას CSS-ით მე მგონი ვერ გავაკეთებთ. ხო, მოწესრიგე, მოწესრიგე. და გავაკეთოთ, მაგრამ აზრი არა აქვს თუ დინამიკური არ იქნება. კაი, მაშინ აქ გავაკეთოთ. ნუ ეს იქნება ამ ეტაპზე ჩვენი ლოგო. ეს ვიჯი ლოგო. გაიხსენე დავიწყეთ. მოდი ახლა. ნუ ინდექსი მერე ბოდი და ბოდიში გვაკეთეთ. ჰედერს ახლა როგორ ვაკეთებთ ხოლმე ზირითადა ჩვენ? ჯერალბოთ იმიჯი შენ უკვაკეთ ატექსი. არა, ჯერ იმიჯამდე ჰედერი ახლა ზირითადა ფლუიდ ტიპია, ან აინახე. ესეც რომ ნახოთ. მე რეკვიდე კონტეინერი. ხო. რო გავზომოთ, გვაქვს რამხელა 980. ну 980 пикселი ამ შემთხვევაში ჩვენი კონტეინერი სიგანეში იქნება. ხო. ამიტომაც კონტეინერს ამ შემთხვევაში წინაზე ხო 1070 ქონდა, ხოლო იქნება 980 კონტეინერი. როგორ არის კონტეინერი Bootstrap-ის 1000 რამდე ის არის იმდენზე. კაი. Bootstrap-ის. კაი, 1000-ზე გავანაწილე. 1070. 1070. 1070. არ არის 1070? აა, სიმაღლეს ყურ შევხედე. არა. კაი, არა, გავასწორებ თუ არა. კაი, 1050 უნდა იყოს. კაი. აა, აგე დიზაინერის დიზაინის ოუნერი მაგითხა რა თქმა. 1050 ყოფილა. კარგი, გავაგრძელოთ. ნუ, იდეა შეხა 980 იქნება თუ 1050, მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს ამ ეტაპზე, თავალე ჩვენ ლოგიკას მიხვდით. კაი. ну ერთი სიტყვით ჰედერი გვექნება ერთი. მოდი, ბარემ CSS-ით ცოტა გადავალაგოთ, ანუ ტესტა გვექნება ჩვენ ბევრი CSS-ები. ну ეს base კლასები რაც გვაქვს, მოდი ეგ დავტოვოთ. იმიტომ რომ აქეთაც გამოგადგება სავარაუდოდ. ну ზუსტად ეს არის ხო, რაღაც ну ესეც იგივე უნდა დავტოვოთ იდეაში და იყოს დიდი მნიშვნელობა არ ექნება. ну ზუსტად ხო და ну ეგრე უნდა ყოფილიყო გეგმაში. კაი, მოდი ახლა წავიდეთ ეს წავშალოთ. ანუ ესეთი კლასებად გატანის პლუსი ის არის, რომ აი თქვათ ახლა უკვე აქ გამოგვადგება ეს ყველაფერი. ხო? ну პრაქტიკულად კონტეინერი გვაქვს. სანდ არის კონტეინერი. ხო, წავიდე ჩემი კონტეინერი. მეთქვა. აჰო. ну აქ გავაკეთებ ერთ ცალდივს, რომელიც იქნება კონტეინერი და კონტეინერში მექნება ფეიტეგი, რომელიც იქნება ლოგო. და თავის მხრივ იქნება იმიჯი, რომელიც იქნება იმიჯ ფოლდერებში, მე რა იქნება ლოგო წერტილი ეს ვიჩი. მოდი ეს ფაილი გავხსნათ, საერთოდ რას ვაკეთებთ. ნუ ჩვენი ლოგო. კი ბატონო. ხო. ახლა გქოქ ესეთი რაღაც. ნუ მოდი ჰედერი სიმაღლეში გავიგოთ რა ხელა არის. ანდა წერ. კაი, სიმაღლეს მე მივხედოთ. და ნუ ეს იქნება ლოგო და აკეთ გვექნება ნავიგაცია. ნავიგაცია ნავტეგი დავწერე, კაი ხო. ხო, well, li და მე რა. სადაც გვექნება, ნუ თავი, მოდი ჩვენ თავი დავწეროთ ახლა ყველა. და ეს ცოტა გავალ ამაზოთ. класс. მე წელი რა კონკრეტულად ვიდეოში კარგად გამოჩნდა.
Ну, როგორც შეთანხმებულები ვართ, ყველაფერს მაქსიმალურად ვცდილობთ რომ დავუწეროთ კლასები. ამასაც დავუწეროთ. Ну, შეგიძლია ჩემგან განსხვავებით თქვენ უფრო ლამაზი კლასები დაწეროთ ხოლმე. ძალიან კაი იქნება თუ ამთვისებას მიუჩვევით, იმიტომ რომ გასაგები კლასების წერა არის, ну, რა ვიცი, დიდი პლუს. Мне мой ძალიან გაუგებარი არ ჩვენი არის. Так. Ну, მოდი გავაგრძელოთ. ეხლა იდეაში გჭირდება ესეთი რაღაცა, რომ ლოგო უნდა იყოს მაქსიმალურად მარცხნივ, ნავიგაცია უნდა იყოს მაქსიმალურად მარცხნივ. ამიტომაც ლოგოს უწერთ ესეთ რაღაცას. Ну, წასით floatis კლასი აქ უნდა გქონდეს ჩვენ გაკეთებული. Вот left class. Я навис класс. О, клиаре, მოდი უფრო ნავაროჩინათვის სწავლოთ ახლა. ახლა ცოტა დავხვეწოთ რაღაცეები. Listen, fma clerk. Да, ну а float right class. Ну, აქ იმიტომ как логоз зома варак. Ну, მოდი აქ ახლა დავიწყოთ ნელა კოდის წერაც. Ну, логош will image, если ганаში იყოს ამ ხელ. Пикселей. Ну, кредити кандес 190 пикселей. Да, ну логоз გამოჩნდა. Карт. Ну, ახლა გვინდა რომ ჩვენი ULB-ის იყოს inline ბლოკები. Ну, ნახე პრაქტიკულად ყველა ფრის კლასი გვაქვს გაკეთებული რაც გვჭირდება და გვიწევს რომ მარტივი პროცესი. Ну, გვიწევს რომ HTML-ს ხოლმე და ხოლმე ამას დავახო. Ну, პრაქტიკულად ესეც გავაკეთეთ. Кай, აბა ახლა ვინ მოწმის რა მაგლია? Vertical line-ი. Ара, vertical line-ი გვაქვს. Floaters რო იყენებ რა გჭირდება ხოლმე ყოველთვის? კლიარები და вот, ეგრე. კი. მოდი ახლა ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, ხო? ხო. ნა, ეს კლიარი გვაქვს, კი, ეს კლიარი რა დავწეროთ? კაცული ფასს ვერ გავწერთ, ვერავინა შეგვედავა არ მუშაობსო. მაგრამ მოდი ახლა, ანუ ეს არის ცოტა ძველი გზა და მოდი ახლა გავისწავლოთ ახალი. ანუ ყველა ელემენტს, ანუ აქ CSS-ის ესეთი ატრიბუტი, რომელთაც შეიძლება დაამატოთ თვითონ იმ ელემენტში ორი ელემენტი. ანუ რას ვა? ну, амас ეძახიან псевдо элементებს და რას ნიშნავს ახლა ეს? ჩვენ გვაქვს ათითაოთ ლისტი. Now list, ხო? და ანუ მე შემიძლია now list-ს შიგნით ჩავუმატო ორი ელემენტი ისე, რომ HTML-ში არ დავწერო საერთოდ არაფერი. CSS-ის საშუალებით შემიძლია დავამატო ორი ელემენტი. ну, ეს არის ესეთი რაღაცა, ცოტა დაგაბნიათ სავარაუდოდ ამან, მაგრამ არა უშავს და ეს წერება ასე არის. როგორც after და ხო მეორე, არა, HTML-ში CSS-ი ან pseudo elements ამატებ, ну, ამას ეს ძველი წერილი ეხა ორია, after-ი და მეორეა before. აა, ეს აკეთებს ამას, ანუ თვითონ სიტყვიდან გამომდინარეც, ხო? ანუ რაღაცა მდე და რაღაცის შემდეგ. ეს ორი ელემენტი აქ, ну, თუ ამ elements-ს ვიყენებ, ამ შემთხვევაში now list-ის მეორე დაიმატება, აცხორაზე წარჩება. კი, კი, აი ზუსტად. და გამოიყენეთ რომ pseudo elements-ის after-ის და before-ის ერთ ანუ აუცილებელი ელემენტია კონტენტი, ანუ შიგნით რა გამოგიტანოს. როგორ? კაი, მოდი ახლა ეს ნახოთ ახლა რა მოხდა. ნახე. როგორ? არასწორად ხო ხარ, მე კაი, ნახოთ ახლა რა დაწერდა, რა მე არასწორად. ნახე, ნუ after-ი დაგვიწერა მარტო. რას არის ახლა? ნახე, ეს HTML-ში ხარ გვიწერია ეს ელემენტი, არა და რეალურად ეს არსებობს. Before is შემეშალა სამარ. So, before-ი და after-ი, ორი ელემენტი. Ну, ახლა ეს, ну, ეს კონტენტებს თუ არ დავწერთ, ეს ელემენტები არ გამოჩნდება. Ага, всё. მარტო ლიში ატეგები. მაგრამ თუ დავაბრუნებთ ამას უკან, ნახე. და მაგალითად კონტენტში გამოვიტანოთ, რომ ეს არის after-ი, ეს არის before-ი. ეხლა ნახეთ. Before after. ანუ რასაც კონტენტში ჩავწერთ, იმას გამოაჩენს HTML-ში. ხო,
Before-ი არის ელემენტის დასაწყისი, after-ია ელემენტის დასასრული. ხო, თავში და ბოლოში. ანუ ნახე clear-ის დროს რა გჭირდებოდა ხოლმე, ხო რომ ყველა ელემენტის ბოლოში ჩაგვდგო რაღაცა ელემენტი. Ну after-ი სადვარდება ბოლოში. Before-ია დასაწყისში. ხო, after-ი ბოლოში, ანუ მე შემიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთო. ანუ გავაკეთო clear class-ი, რომლის after-იც გავაკეთებს ასეთ რაღაცას, ექნება clear goals. Content-ი არის აუცილებელი ატრიბუტი. Ну, ამ შემთხვევაში ცარიელი იყოს და თუ pseudo elements იყენებთ, უნდა მივიქცეთ display იყოს ბლოკი. ხო? Ну, ამ შემთხვევაში გვჭირდება ასეთ რაღაც, ანუ ბლოკის შექმნა კი არ დაგჭირდება და ან თქვენია თავი როგორ და clear-ს ახლა როგორ გავაკეთებთ? Ну, ნახე. მე მინდა ესეთ რაღაცს გაკეთება. აქო მაქვს ეს ელემენტები. Ну, ეს ნავიგაციას და ლოგოს აქ float-ებ. მე მჭირდება რომ ამათ გავუკეთო clear რომ შობელმა დაინახოს. და after-ი როგორ რაღაცას აკეთებს, ანუ element-ში შიგნით ბოლოში ჩააგდოს ერთ ახალ element-ს. თქვენ ერთ აკეთენ რომელ სად უნდა დავწეროთ ეს? ანუ თუ ანუ ნახე, ჩვენ რომ ნავიგაციას ნახე, leaves დავწეროთ before-ი და after-ი, ანუ leaves დასაწყისში ჩააგდოთ before-ი. Header-ში და კონტეინერს ესეთ რაღაცა დავუწეროთ. კონტეინერს და ხედავს. ხო. მოდი ეს რაღაცა clear ისორიზებელი clear fix დავარქვათ ამას. იქ ორი წერტილი არის შეშონება. სან. აი ახლა. ესა? ხო თუ ორი და. ანუ ერთი შეგიძლია, მაგრამ ახალ ვერსიებში ორი წერტილი. კაი, მოდი ახლა ჩვენ ნახეთ ნახე იდეაში ჩემ ნავიგაციას და ჩემ ATX-ს, ATX-ი, ანუ ხო, ამ შემთხვევაში პრობლემა ეს არის, რომ კონტეინერი ვეღარ ხედავს ჩვენს. მე თუ კონტეინერს დავუწერ clear fix, ანუ ამის after-ი იქნება logo, ნავიგაციის ბოლოს ჩააგდებს ერთ ელემენტს, რომელიც იქნება after-ი. და გააკეთებს ჩვენ შემთხვევაში clear-ს. Ну, ახლა რა ნახოთ? მაგე ти автори და ნახე ხე ბექგრაუნდს რა ჩვენ ფერი ამას ბექგრაუნდს მაგალითად ბექგრაუნდ red ხო? მივაცით ბექგრაუნდი და ეს ავტორი ამოშალეთ. ამ შემთხვევაში გაქრა. მაგრამ იმ შემთხვევაში აი უკვე headers სიმაღლე აქ ამ შემთხვევაში. და მოდი ახლა პირველ რიგში გვჭირდება ესეთი რაღაცა ჩვენ რომ ნავიგაციას უნდა კოდეს დაშორებები ზემოდან. მოდი ლოგო ავიღოთ ამისე, რომ აჰა, 20 პიქსელი აქვს დაშორება ლოგოს ზემოდან და ქვემოდან. ამიტომ გავუკეთოთ თვითონ კონტეინერს. ან შეგვიძლია მთლიან ჰედ, არა, ჰედერს არა. აქ გვინდა ესეთი რაღაცა ჩვენ, ხო? ანუ ყველა, ანუ ნახე ნავიგაციას ვაფშე რაი დაშორება ზემოდან. ნახე ეს ბექგრაუნდი როგორ ზის აქ? აი ეს მთლიანად უნდა შეავს, ანუ მთლიან ელემენტს რო ფადინგი გავუკეთოთ, მაშინ ამას აღარ გავაკეთებთ. ანუ ამ შემთხვევაში გვინდა რომ ლოგოს გავუკეთოთ კონკრეტულად ჩვენ ფადინგი. ანუ ახლა ლოგოს უწერთ ასეთ რაღაცას. რა ფადინგ? ზემოდან 20 პიქსელი, გვერდებიდან 0. ეს გავუკეთებს ახლა ამას. აქ დააშავებს ფადინგს, მაგრამ ახლა გვინდა ესეთი რაღაც, ხო? მაგას ანუ ახლა ამას ორი მხრიდან ექნება როგორ ნავიგაციას ვიქავთ როგორი ხომ გავუკეთოთ და უბრალოდ შუაში დაიდეს ნავიგაციას არა ახლა ნავიგაციას ჩვენ ესეთ რა ნავიგაცია უნდა ვქნათ ისე რომ როგორმე 100% გავხადოთ სიმაღლეში აი ახლა ვნახოთ როგორ გამოგვიდა თუ არა და მოგვიწევს რომ ფიქსირებული სიმაღლე მივცეთ ამ შემთხვევაში ჰედერს float right ა 20 პიქსელი. რომელი ხო ახალია? ჩვენ ისეთ მაგალითს ვწერთ. ნუ, კაი, როგორ? ანსერსერი. ა, ამას იყენებენ ხოლმე ახლა უფრო. ნუ, ამას პრაქტიკულად აღარავინ აღარიქებს. ა, ის არის უფრო, აი, თავიდან რო არჩე, უფრო ზუსტად რო ხედავ რა შვება და რო დახურვამდე უნდა ჩას. აი, ნახე ეს აქ ხაზები ცხოვრობთ ჩვენ. მოდი ეს ხაზები გავაკეთოთ pseudo element-ამ იდეაში ხომ ჭირდება ამის ან border-ი გავაკეთოთ ამას ან border-ი უფრო მარტივია რომ გავაკეთოთ. მაგრამ მოდი ჩვენ after-ით და მე გავაკეთოთ, რომ უფრო მივხვდეთ რა არის. აა, კაი. მოდი ახლა ჩვენ ამას ასეთი რაღაცა გავაკეთოთ.
სავარაუდოდ ნავიგაციასა სიმაღლე მიჩენში და ცენტეს არაფერს არ შემიჩნევს კიდე. Где хам этап за ese галакачат. Да, ახა სიმაღლესაც მივცეთ პოზიციონის შემთხვევაში. რო 100%-ზე და უწეთ, მაშინ შობლის პროპორციულად აიღებს ამ რაღაცას. ფლოუტის შემთხვევაში მშობელს ვაფსაერტ არ იქონს და 100% არ იცის რა არის. ახლა გვინდა რომ აი როგორმე მშობლით მივცეთ ამას. Ну, ამ შემთხვევაში ფლოუტი პრაქტიკულად არ გამოვადგა. ახლა გვინდა ესეთ რაღაც, რომ ესეც სიმაღლეში იყოს 100%. Ну, ახლა უკვე შეჩალები ბლოკ ელემენტია და იმუშავებს და შესაბამისად ესეც სიმაღლეში იყოს 100%, ესეც გადიდა უკვე და ამაში ხო, აი აქ რო არის, აი იყოს დისპლეი ბლოკი და ჰეიჯი იყოს 100%. ნუ ეს იქნება და უკვე ჩვენ რომას მეცეთ background color red, აი ძალიან ელემენტი გამოსცა. და ნუ აქ ტექსტი გვინდა კიდე რომ იყოს ცენტრში, რა ყველაფერი ცენტრში. კაი. მოდი ახლა ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. Ну, მოდი ფლოუტი დავტოვოთ, მაინც რა იყოს. აი ლოგო დავტოვოთ ფლოუტით. Ну, контейнерс ყველა ვარიანტი ამას დაჭირდება რომ იყოს რელატივი, ეს უნდა იყოს აბსოლუტი და ნავიგაციას გვინდა ესეთი რაღაცები დაუწეროთ ჩვენ, რომ ნავიგაცია სემადან იყოს 0-ით დაშორებული, კვერდიდანაც იყოს 0-ით დაშორებული, სიმაღლეში უნდა იყოს 100%. Ну, მე ახლა გავაგრძელებ ეს კოლორები უკვე თვითონ ატექს მივცეთ და დაგანახებთ რატოც უნდა მივცეთ. ეს უბრალოდ ჭირდება სიმაღლეში იყოს 100 პიქსელი. მოდი, ნუ ესეთ ჩანაწერიც ვისწავლოთ. ესეთ ჩანაწერიც ვისწავლოთ. Now listed გვინდა რომ იყოს 100% და ესეთ რაღაცა გავაკეთოთ. ზიმით შეგვიძლია, ანუ თუ ერთი და იგივე კლასი გვიწევს რაღაცაზე დაუწერთ, შეგვიძლია გამოყოთ ზიმით. და ანუ ყველა ამ პროფერტის გაეწერება ეს მნიშვნელობა. თქვა, ბერჯერ ვარ დავწეროთ. Ну, ვერ გეტყვით, რომ ძალიან кай გზა არის ეს. მაგრამ, რავი, ზოგ შემთხვევაში გაუმართლებელი არ არის. და ახლა ეს გააკეთებს ამას, რომ ყველაფერს გაეწერება 100%. Ну, ახლა ამას კიდე დამატებით, გვინდა რომ დავწეროთ. რომ იყოს არის inline ელემენტი და იყოს display block. მოდი ამას ცოტა ხნ ჩავკომენტარებ CSS-ში before starters. იმიტომ რომ ეს ჩავლობ. კი, რაღაცებში დაგჭირდება. აი ნახეთ. უკვე ეს არის ჩვენი ნავიგაცია. და ნავიგაციაც არის ესეთი ლისტი. ანუ ეს 100, იმიტომ გავაკეთე რომ ნახე, მე რო 100 სიმაღლეში არ გამეკეთებია 100% მაგალითად. ხო? და გამეკეთებია მარტო ეს. და რო დავაჭერდი, მე ხო კონკრეტულად 100 უნდა დავაჭირო, რომ ეს რაღაც ლინკზე გადავიდეს. მაგრამ მე რო ულისთვის ნამეჭირა, ეს არაფერს არ მომწონდა. უნდა დავაჭირო კონკრეტულად 100. ანუ ამიტომ ა უნდა იყოს სიმაღლეში 100%. კარგი. Ну, ეს გავაგრძელეთ ახლა და მოდი უკვე თვითონ ატექსაც მივიწერ ბექგრაუნდის ფერი. ახლა მოვიღოთ ეგ ილუსტრატორიდან. აი navigation ask background color კონდეს ესეთი. Ну, უკვე ეს არის. А, ხო და inline lock-ის face. Ну, თუ გინდა მოდი ესე გავაკეთოთ, ხა? Да, ამას დავუწეროთ clear fix-ი და ამას ათითავთ ყველას დავუწერო float right. Да, ну, ეს რა დაგჭირდა. მე თქვა ერთმანეთს, ანუ ფლოუტებით გავაკეთეთ, ეხლა თვითონ შიგნით ლიები. აჰა, მაინც გამოვიყენოთ ფლოუტები. კარგი, ეხლა გვინდა ესეთი რაღაცა რო. აი შიგნით რა ტექსტი. ხო, მანამდე ინლაინ ბლოკები იყო შიგნით და მაგიტომ ერთმანეთის გვერდი გვერდ დადგნენ ისინი. კარგი.
ახლა გვინდა ჩვენ ესეთი რაღაც, ხო, რომ ну, პრინციპში ტექსტს ჰორიზონტალურად ვერ გავცენტროთ. Ну, ახაც გვიწევს ისე პოზიციონების გამოყენება. რა ტრანსფორმით გავაკეთოთ. Ну, ამას გავაკეთებთ ესეთ რაღაცას. ჯერ გავზომოთ მოდი ფადინგი რამდენი აკვერდებიდან. ეს არის 30 პიქსელი. ანუ A text მარჯვნიდან და მარცხნიდან ექნება ფადინგი. ზემოდან ნული გვერდებიდან 30 პიქსელი. ისე. და ახლა ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. აა მე ეს იმალში აღარ ეს რო პოზიციონით გავაკეთო. მე რა აღარ იმუშავებს სიგანებს აღარ გაიგებს. აა ვინთან არ შეგავაკეთოთ. და იყო რა ხელაც არის ბლოკი. ლაინ ჰეიტ გამიცანები ხომ მეკა. ანუ ლაინ ჰეიტი ასეთი რაღაცა, ანუ რაღაც შეიძლება მივითითო მაგალითად პიქსელების ერთეულები, ანუ ჩვენ შემთხვევაში ახლა ელემენტი არის სიმაღლეში 117 პიქსელი, ხო? და ანუ მე ვაკმიტებ 117 პიქსელს. ეს აიღებს და ტექსტი რაც იქნება 117 პიქსელის ცენტრში გააკეთებს ყოველთვის. მომედავა ამაში ვერ ვიცი. ნუ მოდი ამ ეტაპზე ეს გამოვიყენოთ line height და მე flex თამას ძალიან იდეალურად გავაკეთებ. ნაი დეშ ჰედერი შეგვიძლია ესე გავაკეთებია. ну практикулат ეგ არის ჰედერს თითქმის აა ხო და ახლა ესეთი რაღაცა ნახეთ ჰედერი იმ შემთხვევაში ხდება ეს ფერი როცა არის აქტიური ანუ არა სულ ხო ყველა ამიტომ ესეთი რაღაცა გავაკეთოთ ანუ ხო ანუ ამიტომ ესეთი სტეით დავადოთ ახლა ჩვენ აი მაგალითად ნახე როცა now as ექნება კლას აქტივი მაშინ კონდეს ბექგრაუნდი ეს და როცა თავიდან კონდეს ბექგრაუნდს ხოლო ვაით. თავიდან იქნება თეთრი, მაგრამ საკმარისია რომ მე ეს კლასი ამას ანუ ეს ჩანაწერი ვიცით რა არის. კაი, მაინც ავხსნი, ანუ ნახე ხო შეიძლება რომ ელემენტები დავწერო ერთმანეთის გვერდიგვერდ. ეს ნიშნავს რომ მე იმ ანუ ის არის მიტყუპებული კლასი, ნიშნავს რომ ანუ now as აქ კლასი აქტივი და მაშინ თავარი იქნება ასეთი. აა ყველა თავარი. ნუ ასე ჩაუძოთ ის ო. პერიკი დაგვილა გაფლაუტენ. კაი, მოდი ინლაინები დავთვალოთ. დავალაგეთ ჩვეულებრივად, ნუ ას დაუწერთ აქტივს და პირველი ა გახდება აქტივი. Ну, ახლა მე როგორ შევძლებ? ხო, ეს ახლა JavaScript-ით უნდა გავაკეთოთ, მაგრამ აი როცა მას დავაჭერთ, სხვა ყველა ას უნდა წაუშალოთ კლასი აქტივი და ანუ სხვა რომელსაც უწერია იმას და რომელსაც ვაჭერთ, იმას უნდა დავადოთ კლასი აქტივი. Ну, ამის უკვე CSS თორე გავაკეთებ. ჩვენი მხარე ამ შემთხვევაში ის არის ეს გავაკეთებია. Ну, რა ვიცი, პრაქტიკულად header-ში ახლა მეც აღარაფერს გავაკეთებთ. ну, როცა ესა იქნება, მე როგორ უნდა გავასწოროთ ხელი ჩვენ. რომ აბსოლუტურად თავზე ეფარება ეს. კაი. მოდი ახლა მე ნუ ახედა რა მეკითხა ხო არ ვეთ ესა თუ გავაკეთე ესენ რატო რაღაც არა. ну, хорошо. კაი, მოდი ახლა გავაგზავნოთ ამ ბანერის გაკეთება ჩვენ. ну, ამ ბანერზე წესით ყველაზე კაი რაღაცებს გავიგებთ. ყველაზე მეტ ახალ რაღაცას. ბატონო, გვექნება ერთი სექშენი. მე იქნება class banner. ნუ იდეა შეახ კონტეინერი მგონი არც. კი, აქ კონტეინერი მე საერთოდ არ მაქვს. ნუ ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტში მომიწევს რომ ამ ელემენტს დავუწერო მე სიმაღლე.
ხო, იმიტომ რომ შიგნით არაფერი კონტენტი არ მაქვს, ის მიხედვითაც რამას ანფადინგს გავამი. ჩვენ შემთხვევებში, წინებში, აი აქ, ნახე სურათი ქონდა, რომლის მიხედვითაც შიგნით მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ბოლომდე გაწერილი სურათი. ხო. ამიტომ ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტი დაგვიჭდება სიმაღლის დაწერა. და სიგანე იქნება ეკრანის მიხედვით. სიგანეს ეკრანის მიხედვით და ანუ მან უკვე მაქსიმალურად რასაც შევძლებთ, ეგრე უნდა ვაკონტროლოთ ფოტო, რომ კონსტრუქცია არ დაგვეყოს. მოდი ჩვენ სიმაღლე გავიღოთ ჯერ. ანუ ეს არის 385 პიქსელი. და კი ბატონო. ბანერი. და ახლა ბანერ graphics. ეგეთო ესეც რაღაც. სიმაღლე არის. მოდი 400 პიქსელი ვთავაზობთ. და ანდა 385 პიქსელი. უნდა იყოს იდეაში დისპლეი ბლოკი ეს სადაც არის და ბექგრაუნდის ფერი არა მოდი ახას იმიჯი იმიჯი ამოვიდეთ ამას ეგ ვებისთვის ექსპორტი როგორ აქვს? ახალი ილუსტრატორს. ახავს ექსპორტში აქვს. აი ექსპორტში აქვს Safer Web-ი. აჰა. ნუ ვებისთვის ძირითადად ძიცი. კი რა აი ძველი ილუსტრატორს პირდაპირ აქვს Safer Web და ამას აქვს ექსპორტში. ამას ეს უჯიში არის. ხო, ეს უჯიში ბანერები უფრო ისეთი არაა, ანუ ხო წინა პირველ ლექციაზე ვერ იმეშვება ეგეთ რაღაც ბანერ PNG-ა და მოდი ახლა იყოს ესეთი რაღაცა. ნუ იდეაში background wrapper-ზე ვწირდება ბევრი მუშაობა. ნუ კარგი, მოდი პირველ რიგში დავინახოთ background color იყოს red, სამხელა გვაქვს საერთოდ. ნუ ეს არის ჩვენი კი, კაი, პირველ რიგში დავიწყოთ background background color-ის გარდა ბევრი პროპერტია კიდე. ერთ-ერთია მაგალითად background image, სადაც ვწერთ ესეთ რაღაცას URL-ს და URL-ში წერთ მისამართს, ანუ სადაც არის banner.png ფაილი. ოღონდ აქაც უთითებთ მისამართი. ანუ ჩვენ ვართ ახლა CSS ფოლდერში, ანუ CSS ფოლდერიდან ერთით უნდა გავიდეთ უკან, შევიდეთ ან image ფოლდერში და image ფოლდერში ვიყოთ banner wrapper. ანუ ინდექსი ჰიუმენ და აუ ხო HTML-დან აღარ ვლინკავთ ამას, იმიტომ რომ სავარაუდოდ ეს სტატიკურია. ან მეორე ვარიანტი ესეთი, თუ არა სტატიკურია, ესეთ ჯერ ისე გავაკეთე რომ თქვა სტატიკურია და ეს არის უნდა არასდროს ესეთია. ნახეთ პირველ ლიქში გამიკეთა ესეთი რაღაცა. აი არ დაეტია ეს რაღაცა სიგანაში ეს ბანერი და დაიწყო თავიდან არ გაამეორა. ანუ ეს არის background repeat-ი, ანუ თვითონ ამეორებს background repeat-ი. ნუ ან გვინდა რომ გაგემეოროს, ან არ გვინდა რომ ჩვენ შემთხვევაში გვინდა no repeat რომ არ გაგემეოროს. ნუ ახლა მოაჭრა. მეორე ასეთი რაღაცა. background positions და ის. background position. background positions at ორი მიმართულება x-ი და y-ი, ანუ როგორ იყოს? ანუ შეგვიძლია მივთოთ მაგალითად ზემოდან 10 პიქსელი ჩამოვწიოთ და გვერდიდან 20 პიქსელი. ანუ მიმართულება ზუსტად არ მახსოვს როგორ არის, ნახე. ზემოდან რაღაც პიქსელი ჩამოვიწია, გვერდიდან რაღაც პიქსელი ჩამოვიწია. ან შეგვიძლია ესეთი რაღაცა center. და ეს ნიშნავს, რომ ყველა მხრიდან იქნება ცენტრში. ნუ ანუ თუ center გვინდა ორი მხრიდან შეგვიძლია. ან შეგვიძლია ესეთი რაღაცა top და center. ანუ ზემოთ და ცენტრში, ნუ ახლა სიმაღლეში უბრალოდ ემთხვევა. ანუ ეს არის, მოდი background color-ს დავწერ ამას. background color-ს დავწერ. და განსხვავებები დავინახოთ. ანუ ეს არის უკან color-ზე, რაც არის უკან ეს. კაი. ნუ ახლა ეს გვაქვს, ნახე სიმაღლეში ნუ ესენი ემთხვევა და top-ის დაწერას მნიშვნელობა არ ქონდა, შეგვიძლია დავწეროთ, ანუ ყველა მხრიდან გვინდა რომ ცენტრში იყოს აუცილებლად. და ახლა გვინდა ესეთი რაღაცა.
ეს ელემენტი როგორ იყოს, ანუ შიაოსოს ელემენტი ბოლომდე. ხო, ბოლომდე გაიწელოს და მაგის ხარჯზე ცოტა დაირღვევას ყველა ხერი არ გამოჩნდება რა თქმა უნდა. ანუ ამის პროფერტია background size, ანუ ეს არის ან cover-ი. Cover-ი აკეთებს ეს რაღაცას, რომ ბოლომდე გაწელავს სურათს და შეავსებიებს. Ну, აქ უფრო დავინახავთ background position-ის ძირითად მუღას, ხო? ვინახე აქ ჩვენ გვიწერია top და center, მაგალითად ზემოდან 10 პიქსელი, გვერდიდან 20 პიქსელი. ნახე, ამას რა გავზდი? Ну, ადის და ჩამოდის, ანუ ეს შეგვიძლია. ზომას არ გაზრდებს. ხო. ხო. აა, რა თქმა უნდა, იმას არ გაზრდება. ა, ესე. ირიქით. Ну, ჩვენ გვინდა ამ შემთხვევაში ყველა მხრიდან ცენტრში გვინდა ვაფშე. ამიტომაც უტოვებთ ესეთ რაღაცას, რომ იყოს აბს მაქსიმალურად ცენტრში. აი ნახეთ სურათი თვითონ რესაის როგორ აკეთებს. ანუ განარა, ანუ იკეცება, ანიჭრება. უბრალოდ მაქსიმალურად რაც გამოდის ამ შემთხვევაში აკეთებს ეგრე. ხო, ხო, cover და მეორეა თუ გვინდა რომ სურათი აბსოლუტურად კარგად გამოჩნდეს და არ გაიწელოს ბოლომდე, ეს არის contain-ი. Contain-ი არის თავიდან ცენტრად. ჩვენ გვინდა პირიქით cover-ი გვინდა რომ გაიწელოს. და ნახოთ, ეს ბანერი თუ ცვლადია, თუ HTML-ში გვინდა დავწეროთ. მაშინ ეს ესე ამას ამოვიღებთ. რა სექციას უკეთებთ ესეთ რაღაცას? Wade styles background, ხო, background image. Background image URL. Ну, ამ შემთხვევაში inline-ა წერა CSS-ის გამართლებული. ну валидаторში არ თავს ეს ამაზე, მაგრამ ну პრაქტიკულად სხვაზე არ გვაქვს ამ შემთხვევაში. სხვანაირად არ გამო. ну კი ამ შემთხვევაში HTML-ი დამიღებ სურათის ლოკაციას, ну image folder-ში შევდივართ და banner წერტილი ping. ხო, ეგ. და ну თუ შეცვლა დამჭირდება ამის, უკვე ნახე ეს მაგ HTML-ში. ну მე ამას უკვე backend-დან წამოვა და დაიბეჭდება ეს სურათი რა უნდა გამო. backend-ის CSS-ში ვერაფერს ვერ შევა. თუ სტატიკური გვაქვს, ესეც შეგვიძლია, თუ სტატიკური არ გვაქვს. ესე იგი, ну, background-ის ძირითადი მო პროფერტები ეს არის. რაც ყველაზე ხშირად გამოგადგებათ. და მოდი ახლა ესეთ რაღაც გავაკეთოთ. ну, აქ გვაქვს კიდე ტექსტი. ეს. და მოდი ეს ჯერ გავიგოთ საერთოდ სიმაღლეში და სიგანეში რამდენი. ну, გვაქვს რაღაცა ერთი ბოქსი, რომელიც უნდა გავაკეთოთ position-ი 585-ია სიგანეში და 71 სიმაღლეში. ანუ რა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, div position box. და ну, ნა, აღარ ვიტყვი რომ ამას დასჭირდება relative class-ი, ამას დასჭირდება absolute-ი და position box-ს დასჭირდება კიდე ცალკე class-ები. ხო, ანუ ეს იქნება სიგანეში 580 პიქსელი. და სიმაღლეში იყო 170 პიქსელი. და ну, მოდი ხა აი მივედით უკვე background color-ამდე, ხო? background color გვინდა რომ იყოს შავი. ანუ ჩვენ ასეთი შავი არ გვაწყობს, ანუ გვინდა რომ იყოს დამჭირვალე. transparent-ი გვინდა რაღაც პონჩი, მაგრამ აი ანუ transparent-ის გაკეთების ორი ვარიანტი გვაქვს CSS-ში. ანუ ერთ და ნახე, ну განსხვავება რა დავინახოთ, უნდა დავწეროთ აქ ტექსტიც. ну, ჩავსვიმე ეს ტექსტი. ну, მოდი სიმაღლე არ დავუწერო, თორე ტექსტის გამო არ გამოგვადგება ეს ელემენტი. და შეგვიძლია ტექსტი რაც იქნება აბსოლუტურად იმხელა იქნება სიმაღლეში. ну ეს გახდა, ანუ ახლა ტექსტი, ამ ტექსტი გამ ხო. ხო, მოდი ზემოდან და ქვემოდან გავუკეთოთ ფადინგები. ფადინგი, იმიტომ რომ ეს სივრცეები გამოვაჩინოთ და ну გვერდიდანაც ჭირდება. კარგი. ეს იქნება. ну, ეს არის 30 პიქსელი. აა, 30 აქვს ყველა მხრიდან, სავარაუდოდ 30 პიქსელი გვერდიდან, მაგრამ 30 პიქსელი, 30 პიქსელი. გვერდიდან რა ავტომატურად დაწერს. ну, რა მან color. და font size 35 პიქსელი.
Ну, то, ну дохлобит ესე გავს. Да, ხო. ესეც აგვი ანუ ტექსტი განლაგებული ანუ მარცხნივ არის მიტყუპებული, ესეთ რაღაც შეგვიძლია გავაკეთოთ ესე. ანუ ეხა ტექსტი ხო არის მარცხენა კუტიდან გასწორებული, ხო? ანუ შეგვიძლია ესეთი ვარიანტები რომ ტექსტ align center, ანუ ამ შემთხვევაში ცენტრი იქნება, right, ანუ მარჯვნივ იქნება, left მარცხნივ იქნება და იქნება justify რომ ყველაზე მიწაწებული იქნება ყველა კუთხეში. Ну, ჩვენ ისე რაც left-ი გვინდა. Ну, მოდი ჯერ გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ right-დან ეს ელემენტი გვინდა, რომ იყოს 0. Ну, right იქნება 0, მაგრამ ზემოდან მინდა ესეთი რაღაცა. ზემოდან პროცენტული გვერდიდან ხო, ანუ გვერდიდან 0 არის, მაგრამ ზემოდან უნდა გავაკეთოთ ტრანსფორმით. ტრანსფორმით ხო, როგორ გავწერთ? ხო. ანუ ეს ახლა ზემოდან უნდა ჩამოვწეროთ 50%-ით და ნუ ამ შემთხვევაში ტრანსფორმი ორი ოფრიდან გიერჭირდება, ტრანსფორმ translate x-ი შეიძლება გავაკეთო მარტო -50%. ხო, მართალი ხარ, y-ის უნდა გავაკეთო. Ну, рамхелац არ უნდა იყოს ახლა სიმავლეში, ეს ყოველთვის იქნება ცენტრში ამის. კაი, მოდი ახლა ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ანუ მე რო ელემენტი გამჭვირვალე გავხადო, ორი ვარიანტი მაქვს. ერთი არის CSS-ის ესეთი property opacity, რომელიც უკეთებს, ანუ range-ი აქ 0-დან 1-მდე. ხო, ანუ და შესაბამისად, აი მოდი ბარო ნახოთ. დავუწეროთ opacity, ну, 0 შემთხვევაში საერთოდ გაქრება. 0.1, 0.2, 0.3, 0.4, 0.5, 0.6, 0.7, 0.8, 0.9, 0.10. ну, номер 1. ну, 11 არ არის, მაგრამ ნახე, opacity-ს აქვს ესეთი რაღაცა. მე რო opacity-ს ტექსტის გამჭვირვალე ხდება. თუ შეამჩნია. ჩვენ ტექსტი გვინდა რომ არის გამჭვირვალე. ანუ ამ შემთხვევაში opacity არ გვადგება და ზუსტად გვადგება RGB. RGB-ს აქვს ესეთი ფუნქცია, ნახეთ. ეგ ხო არის red, green, blue-ს კონცეფცია. ამიტომ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. Background color გვიწერია. Ну, აქ ან hex-ზე ვუწერთ RGB და RGB-ში ვუწერთ, ну, შავი სფერი არის 0. Ну, ეს დაუწერა, კი ბატონო, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ იყოს ახლა გამჭვირვალე. Ну, alpha-ს გვჭირდება RGB A-ი მაშინ და ემატება მეოთხე property და რამდენი კონდეს გამჭვირვალეა? 0.5. Ну, აქაც 0-დან 1-მდე. იგივე ფუნქცია, მაგრამ ახლა ნახეთ, ტექსტი აღარ არის გამჭვირვალე. Ну, ეს იყო პირველ ლექციაზე ვახსენე, რომ RGB რაში შეიძლება, ანუ მარტო ამაშია hex-ის და RGB-ის განსხვავება. თუ რაღაცა ბლოკზე მინდა რომ კონდეს opacity და ტექსტი ჩანდეს, კარგად ჩანდეს. ხო, მაგ შემთხვევაში ყველა ვარიანტი უნდა გამოვიყენოთ RGB ფოლი. კი, რა თქმა უნდა. კი, აბა. ანუ პირველი 3 0-ია. პირველი 3 0 არის ფერის კოდი. აი, ნახე. ნახე. აი, ნახე, ნახე. არა, არა, მოდი, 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 კარგად ავხსნათ ეს ძალიან გადავხსნათ. აი, ფერს რო იღებ ილუსტრატორიდან, აი, ნახე. RGB. ანუ ზოგადად ეკრანზე, აი, მონიტორზე ხიფნა ციფრული აპარატი, ყველაფერი რო იყოს ციფრული. აა, RGB. სამ ყველაფერი წარმოება. ანუ ამას ავიღებ ხე. Red, green, blue. ანუ ეს იქნება ხე. რეალურად ცხოვრებაშიც ეგრე არის. 31 და ეს იქნება 22. 0 წავშლიდაც. ანუ ცხოვრებაში ეს, ოღონ ცხოვრებაში არის yellow, red და blue და ყველაფერი და სიცხე მოკიდა და ეკრანზე არის ეს red, green, blue. დაშტო. ო. რამოთ შეიძლება დიზაინი. დიზაინიდან საერთოდ გავზომოთ განჭვირვალე რამდენი. აი opacity, აი აკეთე. აა 70%. ანუ 0.7 და ზუსტად 1-1-ში ხელა იქნება, ისეც იქნება როგორც არის დიზაინში. ანუ ეს არის ის სამი რიცხვი და მეოთხეა alpha, ანუ რამდენად გამჭვირვალე აქვს. ანუ 0-ია შავი სფერი, ზუსტად შავი სფერია 0, აკრო 0-ები დავწერე. ანუ როგორ არის bright green და შავი და ტექსტი არ ითვლება ფერად.
ამიტომ ნულები არის. ჰექსიც ხო ესეთია რომ მაგათად ნულისფერი, ანუ შავი სფერია ძიეზი 000, თეთრი სფერია ძიეზი FFF, ანუ ამ შემთხვევაში თეთრია. ხო თეთრია გონდა 255 და 255, ანუ 255-ია მაქსიმუმ რენჯი. ამ შემთხვევაში გახდება თეთრი, ნუ ალფას თუ დაუტოვებ ერთს, ამ შემთხვევაში სულ თეთრი იქნება. Ну, шауи არის ნულები და ესმა ჩვენ აი ზუსტად დიზაინს შეხედით, ამოვიღეთ და ზუსტად ის ფერი გახდა რა ფერიც ჩვენ გვინდოდა. ანუ შეიძლება უნდა გამოწერა რა იქნება? კი, 4-ივე ნახეთ. ანუ პირველია ერი, ანუ red, green, blue. ანუ მაგის კონცეფცია ხო არის ეს თლიანი ფერი. ხო? მე თუ ამას მოვაშორებ, ანუ ნახეთ, ჩვენ გვაქვს R, RGB. და მესამეა აი RGB-ს თუ მოვაშორეთ და დავტოვეთ მარტო ამას. ეს გამოვა მთლიანად თვითონ გამჭვირვალეობის გარეშე. ეგ იგივეა რომ ნახე ექედან, აქედან ამომეღო მე აი ეს ჰექსის ფერი და დამეწერე ესეთი რაღაცა. ჩავკომენტარებ რომ ამის ფერი იყოს ძიეზი და ეს, ანუ ეს და ეს არის აბსოლუტურად ერთი და იგივე. მაგრამ ჩვენ პლუს გვინდა გამჭვირვალეობა, ნახე? დინაში ხო არის ეს ფერი? არის გამჭვირვალე უკან, მაგრამ ანუ ერთი ხო თქვი რომ გამჭვირვალეობა შეგვიძლია გავაკეთოთ ორ ვარიანტად, ან opacity, ან RGB, ხო? მაგრამ opacity თუ დამეწერე მე ამაზე 0.7. opacity 0.7 რომ დამეწერე მე ამაზე. ნახე? მაგ შემთხვევაში ტექსტის კარგავს იმას, ანუ ეხა შეიძლება ვერ შეამჩნევა, იცი ცოტას დავწერ კიდე, ნახე? მაგალითად 0.3. აი ხო პრაქტიკულად ტექსტი ვაფშე არ აღჩანს. მაგრამ მე თუ გავაკეთებ RGB, RGB არის ან კონკრეტულად ფერი, მაგრამ თუ გვინდა რომ გამჭვირვალე იყოს, უნდა დავამატოთ მეოთხე პარამეტრი ალფა და ახაც მეოთხე პარამეტრს უთითებთ, აი ახლა 0.3 დავწერო. ნახე? opacity დამრჩეს აღარ. ნახე, ტექსტის ფერი ვაფშე არ შეიცვალა. უბრალოდ უკანა ფერი ფონი გახდა გამჭვირვალე. მაგ თუ დავამატოთ 7, ხო, აი ზუსტად ეს არის ის შემთხვევა, თავიდან მომდი რომ RGB-ს ჩვენ გვერდს ვერაულით. ესე იგი, ისე ჯობია ხომ ვერ შეფოსები ვიწეროს. ხო, თუ შემოვა, მოხერხებელია ფუნქციონალური გამონდარა. რამეების უპირატესობას სამთან. ხო, რა ვიცი, ანუ მე მაგალითად რა შვები ხომ? RGB-ს დაკოპირება, ანუ 3-ის დაკოპირება ძალიან მეზარება ხოლმე და თუ RGB-დან დაკოპირებ ერთ ველს მე ვიღებ ხო ჩაწერინ მაგ ინსპექტ ელემენტით ვირჩევ ამ ფერს და აქ ის არის და ისე გადამყავს ერთში. და აქ ერთი არის ერთში. მარა ისე ეგ რაღაც შეიძლება გადახედეთ. ეს პლუს რა არის? უცებ რაღაც ნახვა თუ გინდა თან ის აქ არის რომელი ფერი მანახე? აი, ეს ფერი ჩამის. და იმ ფერს გიჭერს. რაღაც მომეჭერა. თუ არა, როგორც ის ფაქტია, ეგეთია, რომ ბრაუზერში სადაც დაკლიკა, მაგრამ იმ ფერს. და აქ შეგიძლია RGB-ზეან ჰექსზე გადაიყვან RGB-ა. სხვა რამის გამო შეგძლდება საფარი დამიჯერე? სხვა რამის გამო შეგძლდება საფარი, აი, რავი, ერთადერთი ბრაუზერია, სადაც მარკაპს ყოველთვის პრობლემა აქვს. შეიძლება მოახმიო. შეიძლება კი არა ეგრეა. შეიძლება მოიარა და მოჩავიოდე. ხო და აი აცირო დაიწებო. მოსახერხებელი ეს მარკებით ტოპტულიც ასე შემდეგ. ჩემი ასე მიჩვევის ამბავია. პროგრესი გადავიშვი. კაი. უფრო ჯერ ზამალი მოგდივართ ხოლმე, მაგრამ არა მას დამჭირდა და ერთი ოდი ლექსი. არა მართლა ისეთი ჯგუფი ხარ ხო? კაი.